სიძულვილის აგრესიული კომუნიკაციის და მტრობის გამოვლენის ან წახალისების აკრძალვა სურს ქართული ოცნების ხელისუფლებას. ახლახან დანიშნულმა ვიცე-პრემიერმა სამართალდამცავი უწყებების კოორდინაციის საკითხებში მამუკა მდინარაძემ დღეს მედიასთან ბრიფინგზე განაცხადა, რომ შსს-ში შეიქმნება სპეციალური სამმართველო, რომელიც საჯარო სივრცეში ზიზღის, შეურაცხყოფის და აგრესიული გამოხატვის მონიტორინგს გასწევს. ამ ინიციატივის მიხედვით შინაგან საქმეთა სამინისტროს ექნება სრული დისკრეცია, თავად გადაწყვიტოს ხდება თუ არა აგრესიის და მტრობის გამოვლენა. მდინარაძე სურს, რომ გამოხატვის თავისუფლებასა და შეურაცხყოფას შორის გაივლოს მკაფიო ზღვარი და პოლარიზების და დაპირისპირების აღკვეთა მოხდეს. თუმცა ხელისუფლების ოპონენტები ამ ინიციატივაში თანამდებობის გამართლების მცდელობას ხედავენ მხოლოდ. მიმდინარე გამოწვევების კვალდაკვალ ვაძლიერებთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ინსტიტუციურ შესაძლებლობებს და ახალი სამმართველო უზრუნველყოფს მუდმივ მონიტორინგს და კანონით გათვალისწინებული მექანიზმების ეფექტიან გამოყენებას. პირველ რიგში რაღაცნაირად ფიქრობ უფრო რადიკალიზაციისკენ, როგორც ავტოკრატიებს, თანამედროვე ავტოკრატიებს ახასიათებთ, გადადგმული ნაბიჯია, ასევე მდინარაძის ფუნქციის გამოაშკარავება, რომელსაც სინამდვილეში არავითარი ფუნქცია არ აქვს და არაფერს როგორც არასდროს არავინ არ ეკითხება, იმიტომ რომ ივანიშვილის კოჰორტაში მხოლოდ ივანიშვილი წყვეტს მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს, იღებს მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს, ამიტომ ის ხელფასი, რომელიც მას აქვს და თითქოს რაღაც, ასე ვთქვათ, პოლიტიკურად მნიშვნელოვანი ფიგურა, ამის ვთქვათ, გასამართლებლად მორიგი ესეთი აბსურდული კომიკური